გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერიკ და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თაუვერს, მაგრამ იქ გედება ეფექტები, ანუ ეფექტები გეცვლება, რაღაცანაირად, აი როგორ აგიხსნათ, არ ვიცი. აი ტრიალებს რაღაცა ეფექტები და რომელიც ამოგივარდება იქიდან, ის ეფექტი გაქვს. მოკლედ შევალ და თქვენ თვითონ ყველაფერს მიხვდებით. იმიტომ ვიწყებ აქედან, იმიტომ ყოველ წამს რაღაცა ეფექტია და რომ ნორმალურად რომ გამარჯობა მეთქვა ამიტომ. კარგი, შევდივართ. შედეთ აქ, შედე, ქუ სტარტს in. შედეთ აქ ტრიალებს რაღაცა ეფექტები და რა ეფექტი ამომივა? ო, darkness, შეხედეთ მეგობრებო და ეხლა თითქმის ვერაფერს ვერ ვხედავ. შედი როგორ ჩაბნელდა მაგ თაუერში და ეგეთი ეფექტებით როგორღაც უნდა გაიარო ეს თაუერი, ხო, ნუ ძალიან რთულია, მე ჯერ ვერ გავიარე ეგ თაუერი. ნუ მიდი სწრაფად ასრულდი, ხო ეგრე სრულდება და ახალი ეფექტები ტრიალებს და ეხლა რა ამომივა? მე ეხლა მე მიწისძვრაა აქა. კარგი, ეს ისე არ გვიშლის და ამიტომ მოდი ვაიმე გავიაროთ. აა ვაიმე, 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 ვაიმე! მეგობრებო, აი პირველი სიკვდილიც უკვე აქ ძალიან ხშირად კვდები. ფუ, დამთავრდა როგორც იქნა, ეხლა რა ამომივა? ოჰო, inverted colors. შეხედეთ როგორი ფერები დამედო უცნაური, უცნაურად ვხედავ ეხლა უბრალოდ. რაღაცა წითელია ყველაფერი, თითქოს რაღაცა დაწყევლილ სამყაროში მოხვდი. დაწყევლილ თაუერში ეგ რაღაცა, ო, როგორც იქნა როლინგი ხდება, ეხლა რა არის? First person. ესე იგი მარტო პირველი სახლიდან შემიძლია გამოვიხედო. ნუ ეს არ არის ჩემთვის ისეთი რთული, იმიტომ რომ მე მიყვარს პირველი სახლიდან თამაში. უფრო ადრე მიყვარდა, ეხლა უფრო მესამე სახლიდან ვთამაშობ. კარგი, გავიაროთ. მორჩა ეს ეფექტი, როგორც იქნა და ჩავარდი. Invisible. ეხლა ჩემ თავს ვერ ვხედავ. უბრალოდ ისე რთულია ეგრე გავლა მეგობრებო. იმიტომ რომ ვერ ხედავ სად ხტები და შეიძლება ჩამოვარდე ან რაღაცა სხვა რაღაცისგან მოკვდე. აი საშიშია, მაგრამ არ გავჩერდები, ჯობია დრო არ დავკარგო. ხო, დამთავრდა. ეხლა აბა რა იქნება? Inverted colors, ვაი მეგობრებო, ეს ისეთი რთულია. როცა შეგდე გინდა წინ წასვლა და ეგრე წევ, უკან მიდი და როცა წინ წევ ეგრე მიდიხარ ეგრე წინ, ვაიმე. შენ მაცნი და აღეულია და ეხლა ო, giant body მეგობრებო, შეხედეთ რა მხელა ვარ. კიდევ კაი, აქ შემიძლია გავიარო. აა! ვაიმე მეგობრებო, კინაღამ ჩავარვდი. ჯობია დაველოდები. ო, კიდევ ეს გოგოც არის ეგეთი გიგანტური. დაველოდები, სულ ცოტა ხანი დარჩა. კარგი, გავიაროთ სანამ კიდევ რაღაცა არ მოხდა. ა slow! აი მე ძალიან ცუდი ეფექტია. ვერ გაივლი ნორმალურად ვერაფერს და უნდა დაიცადო მაინც და მაინც ვაიმე სად მივდიოდი, სად მივდიოდი? დაველოდები. მთავარია ვიღაცამ ფაში არ გამიკეთოს, არ დამარწყოს, თორემ გადავარდები. სწრაფად გარბივართ. ეს რა არის? აა, ვაიმე, ისევ მიწისძვრა რა, რა ხდება? მიდი, მიდი. ფუ. რაღაცამდე მაინც ვიდი. ეხლა აი ეგრე, აა, არ დამარტყა იცოდე. თორემ მოგკლავ. ფუ. აბა ეხლა რა? ო, აა, ეს ბლური ვისიონ, ვერ ვხედავ უბრალოდ ეხლა, მაგრამ ეს ისე ძალიან არ მიშლის და ამიტომ იყოს გავივლი. მე ეს გოგო იმედია ეხლა არ გადამაგდებს. ფუ, გაუქრა ეს სლაფი. ეს ეფექტია უბრალოდ მეგობრებო, მილიონჯერ მქონია. მაგრამ მაგ დროს ვიდეოს არ ვიწერდი.. Random freeze. ეხლა ხომ გამოვიყინები რაღაცა მომენტებში. ნუ რასაც ვამბობდი, მაგ ეფექტზე ჯობია საერთოდ არსად არ იარო, თორემ გაიყინები და მკვდარი ხარ პრაქტიკულად. ვიდგები ჯობია. ნუ ისევ გავიყინე. თქვენ რა გეგონათ მეგობრებო? იმედია აღარ გავიყინები. კარგი არა, უშავს უკვე მოიხსნა ეფექტი. ო, სუპერ ჯამპ, ეს მე მჭირდება. მადლობა დიდი. ვუხეხე. ეხლა წესით ხომ შემილია ეს არ გავიარო თუ არ შემიძლია? ეს უნდა გავიარო მაინც. ვერ ვიტან ეგეთ რა! აუ, ჩავარდი. კარგი, არა უშავს, თავი გავიარე. Giant Body, მე ის ესე არც ისე კარგია მეგობრებო. მაგასაც Giant Body აქვს. რა ყველა Giant Body აქვს ვერ ვიგებ. მიდი, მიდი, ერეკლე. მიდი, მიდი, მიდი. ა, ვაიმე, რა კარგია რომ მოიხსნა ეფექტი უკვე. ა, ზუმდ ინ, ეხლა ძალიან ახლოსაა კამერა, ეგრე საერთოდ ვერაფერს ვერ გაივლით მეგობრებო. უნდა იდგე უბრალოდ. აა. აი ნუ მიდი სწრაფად რა. თან გადავირევი ეხლა ეგრე დაბრუნეს ხვის. ო, როგორც იქნა, სწრაფად. რა ბლური ვისიო, ნუ ეს ისე ძალიან კი არ იშლის, მაგრამ ნუ მაინც არ არის მოსახერხებელი ეგრე თამაში. მიდი გავიაროთ. მაინც. ა, არა და რისკს ვაკეთებ ეხლა რომ იცოდეთ. მიდი სწრაფად რა. როგორც იქნა. აბა ეხლა რა ეფექტი? Zoomed out, ნუ ეხლა კიდევ რაღაცა უცნაურად ხედავ. კარგი, ეს ისე ძალიან არ მიშლის, მაგრამ რაღაცა მაინც არ მომწონს რა. არა, ძალიან ხო არ ჩავარდე. ოპა. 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 აქ როგორ? აქ ახტომა შეიძლება რაღაც დავიბენი. აუ რა, ეს მაგ ეფექტს ვერ ვიტან. უნდა იდგე უბრალოდ. ეს იმ ერთით კონტროლს რომ მუკუღმა მუშაობს ყველაფერი მოძრაობებზე, უნდა იდგე უბრალოდ მაგ ეფექტზე, რომ თუ არ გინდა ჩამოვარდე. კარგი იქნებ. აი ნუ მიდი სწრაფად რა. როგორც იქნა. ა! სუფერ სლაფ. და ხელში რომ არ მქონდეს, კი არ შეიძლება მეგობრებო, ავტომატურად ხელში ვიღებ. მე ეს არ მომწონს. მიდი. დამთავრდება ეს ეფექტი, როგორც იქნა. ეგ აქ სუფერ ჯამპი ამოვიდის. აუ ნუ ზუმდ ინ, ნუ რა თქმა უნდა. რა. ვაიმე ვერაფერს ვერ ვხედავ უბრალოდ რა. მიდი სწრაფად რა, ნუ ძალიან გტყავ. ფუ. ო, სუპერმენ. რა მაგარია რომ ეგეთი აუ რა, ნუ როგორ არ მინდა 5 რობუქსის გადახდა. კარგი. თავიდან გავივლი, არა უშავს. აი მე უკვე აღარ შემილია ნორმალურადაც უკვე. აა! ვაიმე ეს მაგ ეფექტსაც როგორ ვერ ვიცან უკვე ეხლა გადმობრუნებულია ყველაფერი. საერთოდ შესაძლოა აქ რაიმე გაიარო? შეხედე, ქვევით ვიხედები და ვხედავ რა ხდება ზემოთ. რა ვაიმე. ნუ როგორც იქნა, ეს ეფექტი დასრულდა. სად არის ასასვლელი? Random flashlight, ესე იგი, ეხლა ეგეთი რაღაც პიშკები მოხდება და არ შეგეშინდეთ. და ჯობია მაგ დროს უბრალოდ ადგილზე იდგე. აი ეგრე ვიდგეთ ადგილზე. თუმცა უკვე მთავრდება. ვსო, დამთავრდა. წამა. ო, სუფერ სპიდ, ეს მე მჭირდება!. გვჭირდება და გადმოვარდი. აუ ნუ რო კაი რა, ეს სუფერ სპიდიც კი არ არის. ძალიან კარგი რა. ეხლა როგორ დავბრუნდე ადგილას? ვაიმე. Wow! შემეშინდა. Wow! რა არის პირველად ამომივიდა ეგეთი ეფექტი. Wow! ვაიმე მეშინია. Wow! ვაიმე, ძალიან გთხოვ დასრულდი ეს ეფექტო. როგორც იქნა. ეი, ნუ რისთვის რა? ეხლა რანდომ ფლაშლაიტინგი ამომივიდა, ნუ კაი რა. კარგი წამა. ო, კიდევ კაი არ ჩამოვარდი. მიდი ძალიან. აი ფოგ. აა! ვაიმე, არა რა. რატომ ვარდები ყოველ წამს? ე ნუ სწრაფად დამთავრდი რა ეს ეფექტი. ო, დამთავრდა. აბა ეხლა რა ამოვა? Wow! ვაიმე, ნუ მაშინებს ეს ეფექტი არ მინდა. Wow! ვაიმე. აა. Wow! ვაიმე, ძალიან გთხოვ, არ ვიყურები. დახურჭული მაქვს თვალები. Wow! აა, ნუ ძალიან გთხოვ, აღარ იყოს ეს ეფექტი რა. ეხლა რა იქნება? აა, ეს ხტუნვაა. ეს ისე პრობლემა არ არის. ეგეთი ფუნქცია. ვაიმე, კი აღარ ჩავარდი. აა, ძალიან გთხოვ, არა. მიდი დაველოდო და მერე. ეხლა რა იქნება? აუ, ისევ ეგ სტუნვა რა ღვთო. მიდი. ვაიმე, არ შემიძლია უბრალოდ დავიდე მაგ ეფექტის გამო, ნუ ამიყვანეთ რა ვინმე როგორც. აუ. ა? ფოგ. ეს ისე მეგობრებო, ეს ეფექტი არც ცუდია, არც კარგია, ანუ საშუალოა. არც ისე ხელს ისე ძალიან არ გიშლის, მაგრამ კარგიც არ არის, რა თქმა უნდა. მგონი აქ არც ერთი ეფექტი არ არის კარგი, ეგეთი ხტუნვების გარდა და სპიდების გარდა. წამო, ახლა რა ამოვა? Upside down, ნუ ძალიან გთხოვ, არა. არ გავინძრე ეხლა, თორემ გადმოვარდები. ეხლა გავინძრე upside down-ს და ქვემით ჩავარდი. ნაუ რა, ნუ ძალიან გთხოვ, ეგებ დამთავრდეს ეს ეფექტი. მადლობა. ეს სუფერ სლაფ. ეს არაფერში არ მჭირდება, უბრალოდ ეს დიდი სლაფი მიშლის ხელს. აუ. მიდი! უფ. ჯობია ეხლა არ გავივლი მაგას რომ ეხლა გავივლი. მიდი! მიდი! Invisible, ნუ ეს ღამაკ. მიდი, მიდი! უფ. ვაიმე. ძალიან გთხოვ, არა. არ მოკვდე. აქ გონი ჯერ არც კი ვიყავი. თუ ვიყავი რაღაცა. მაგრამ მთავარია არ გადმოვარდე. First person ნუ არ არის, ეს ძალიან ცუდი ეფექტი. ა? მიდი, აქ არ ავსულვარ არასოდეს. ვაიმე! ვაიმე, ნუ კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგაევთეთ ლაიკებით და ჩემი არხის გამოწერა ყველას ნახვამდის და ზომბად.